ნებართვით, ვინც იმ მიტინგზე იდგა, გნებავთ იმ პოლიტიკოსების და ასეთ კითხვას დაგისვამ. თუ მაშინ ოპოზიციას შეეძლო, რომ დგარიყო მიტინგებზე და გაეპროტესტებინათ მაშინ მოკლული ბიჭების ტრაგედია, უბედურება და გამოუძიებელი საქმეები, დღეს რატო არა აქვთ უფლება პოლიტიკოსებს დადგნენ და ამ აქციაზე ისევე მიიღონ მონაწილეობა, როგორც მაგალითად მევანი იდგა? აქვთ უფლება, როგორ არა აქვთ? ინგა, პოლიტიკოსებში არ არის პრობლემა, არის იმ სიყვარულში, რომელიც ხალხთან დაკარგეს. და ეხა გონიათ, რომ ეს ხალხი ბნელია, თვითონ პროგრესულები არიან და ესენი უნდა ამოციონ ეხა თავიანთან. ახო იდგნენ აგერ მწერლები და მარკესი იდგა, სერვანტესი იდგა და ის რა ვიცი მე, შექსპირი. აბა რა უბედურება არის ეს, ვერ გავიგე. ჯერ ესეთი მწერალი და პოეტი საქართველოში როგორ უნდა და გალაქტიონის ქვეყანაში როგორ უნდა დაირქვა ადამიანმა? ის ხალხმა უნდა დაგარქვას, თუ ადრე თუ გია. რომელს უწონეთ, რატი ახლობელს, ვაშასა, პატა შამოგიას, თუ რომ? არა, პირიქით, პირიქით, კაცო, მე კონკრეტულად რატიზე არ ვიძახი, რატი, ჩემი ბავშვების მეგობარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ მე ხა ძალიან ნერვები მომეშალა იმაზე, რომ გამოდიან და რაღაც პატარა ჯგუფის სახელით პეტიციებს წერენ და რაღაცეებს შვებიან. დააცადეთ რა ადამიანმა გითხათ, გამოვიძიებ რა და რეზონანსული საქმეა. მაინდამაინც დღესვე უნდა გადმოაგდო ყველა და სისტემა დაანგრიო, რას ნიშნავს?